ნომერი 40 ტესტავთ ონტარიო რეთერც ვინ საცდელი ვირთხა 1-10 ჯერ არის ეს დანაგანა ლესის სხვა და სხვა რაღაცები ამას უწევს ხოლმე გატესტვა მოკლედ გადავწყვიტე ამის გატესტვა კიდევ ერთხელ ჯერ ვნახოთ შეულებრივ სტანდარტულად რა შედეგს დადებს მერე მინდა რომ დანადგარებზე გადავლესო ჯერ ერთქვაზე კიდე გავტესტო მერე უკვე გუშინ რომ ჩამომივიდა ის 4000-იანი ქვა და ბოლოს გრინდერზეც მინდა ვნახო რა შედეგს მოგცემს და ღირს თუ არა საერთოდ თქვა ხელით ლესვა დანადგარზე ლესვასთან რა სხვაობას გვაძლევს და გრინერზე ლესვა რას გვაძლევს სტანდარტულად გაილესა 36 გრადუსზე ნუ სიბასრე თმას ჭრის შუაზე ისე თავისუფლად ვერა თუ ჩანს კი იბატონო კაი დანარჩენი სასწორი განულებულია რომ ნახევარი ცოტათი მომრგვალება უწევს დამის სიგრძე არ აყოფეს ნუ დიდი არ ამგონია მაგრამ რამე ცნობილება მოგცეს რომ ნახევარი ჩიშტა, ამი კილო 800 ვთქვათ. ერთი წამით. კილო 800. ხო, კიდევ ჩემთვის ერთადერთი კი არა და ნუ მთავარი ორიენტირი ყველაზე მაგრად მაგიზენებს ხომ დანამაში, როცა პომიდორს ვეღარ აჭრის. სხვა შემთხვევაში შეიძლება დარმატოვებს ხოლმე ხო პროდუქტებზე. იმიტომ რომ შეიძლება დააწვედა გადაჭრის გინეკიტრი იყოს გინაყოლი იყოს მაგრამ პამიდორზე უკვე სხვანაირად მუშაობს ასე რომ პამიდორზეც ვნახოთ ნუ ოდნავი დაწოლით ჩადის კაი ვნახოთ მე 7 კილოზე რა სიზავს ამ ლესვაზე და სხვა ლესვებზეც იგივენაირად შევადაროთ უკვე პროდუქტებს რომ ვისვოდეთ როგორც სხვა უკვე სწავლებს იბოთ აი და ვარაუდით ნახევარი ეტალონის ფარგლებში უნდა ხორცს ერთი გამარჯობა. დანის ქუთალესავე? კი. აუ, მეგობარო, ერთ საათს დარცალია რა. ჩაწერა მოხს რაღაცას ვაკეთებ და. აა, მოდი შეგვიძლია. ფოტოჩი გამო. так. 7 კილო. აუ, თუ გადაჭრა 6 კილო. 6 კილო.
ორი არ ჭირდება. აი, რამდენზე ვიყავ? 50-ზე თუ 40-ზე? ორი 40-ი. და მერია. კილო თუ 50 იყო. მაგრამ აი 7 კილო ჩავწერე. ნუ ახლა რამდენი იყო? 7 კილო 50. და დავამატე 81 ფუნტს დავამატე. სრიალებს უკვე დაჭვით ის აგრესიულობას. აი ხუთსაც დავამატებ. აიქ თითქოს უფრო მაგრად უწევს გადაჭრაი, რომ მომრგვალებ არ არის, მომრგვალებლა წინდანაც ვაწვევი. შეიძლება სხვანაირადაც ჭრის, თუმცა არა უშავს. მე მგონი 60 არის, მაგას გადავხედავ. დანარჩენი არა პომიდორს ისევე გენერალად უკლავდება. კი ბატონო. აი, სხვალასებზე ნახოთ რა სიზოს. რა შედეგს მოგცემს. კი ბატონო. მადლობა.